იმერეთის თეატრალურ ფესტივალზე ტყიბულის დასის სპექტაკლით წყნარი ღამით ღირსეულად წარდგა. ჰარალდ მიულერის ერთმოქმედებიანი დრამა ლალი კუბლაშვილის რეჟისურით დაიდგა. მსახიობებმა სანდრო ბუცხრიკიძემ და ნათია ხაბურზანიამ პიესის პერსონაჟები ამჯერად ქუთაისის ლადო მესხიშვილის სახელობის თეატრის სცენაზე გააცოცხლეს. მათ სამსახიობო ჟესტიკულაციითა და გამორჩეული ოსტატობით მაყურებლით სავსე დარბაზე განსაკუთრებული შთაბეჭდილება მოახდინეს და ემოციებით დატვირთული განწყობა შექმნეს. თეატრალური იმერეთი მეშვიდე წელია წარმატებით ტარდება. წელს ის 20 ივნის გაიხსნა და მაყურებელსა და გულშემატკივრებს სპეციალური განრიგის შესაბამისად ყოველდღიურად თითო სპექტაკლს თავაზობს. ღონისძიების მონაწილეები არიან იმერეთის რეგიონის სხვადასხვა მუნიციპალიტეტების დრამატული, ასევე სახალხო და მუნიციპალური თეატრები, ამასთანავე ქუთაისის ლადო მესხიშვილის სახელობის სახელმწიფო და ახალგაზრდული თეატრები და აკაკი წერეთლის სახელობის უნივერსიტეტის თეატრალური დასი. აღსანიშნავია, რომ წელს ფესტივალი საერთაშორისო სტატუსისა და მნიშვნელობის გახდა, რადგან მასში წარმოდგენებით 5 ივლის, ცხინვალის, ხოლო 6 ივლის პოლონეთის ქალაქ ტორუნის მსახიობები ჩაერთვებიან. შემაჯამებელი ღონისძიება კი 7 ივლისს გაიმართება, სადაც 12 სხვადასხვა ნომინაციაში გამარჯვებულები გამოვლინდებიან და შესაბამისად ფულადი და სამახსოვრო ჯილდოებით, ასევე დიპლომებითა და სიგელებით დასაჩუქრდებიან. ჟიურის შემადგენლობაში იმყოფებიან თავმჯდომარე, საქართველოს თეატრის კრიტიკოსთა კავშირის პრეზიდენტი და თეატრმცოდნე ნიკოლოზ წულუკიძე, ასევე თეატრის კრიტიკოსი ლაშა ჩხარტიშვილი და დრამატურგი თემურ ლანჩავა. ჩვენი დასის მიერ წარმოდგენილ სპექტაკლს წყნარი ღამე ესწრებოდნენ იმერეთის მხარის გუბერნატორი გივი ჭიჭინაძე, ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგებელი რობიზონ გვენეტაძე, საკრებულოს თავმჯდომარე თამაზ კუბლაშვილი, ასევე სხვა ხელმძღვანელი პირები, სამსახურებისა და სხვადასხვა ორგანიზაციების კოლექტივები, ხელოვნებისა და კულტურის დარგების წარმომადგენლები და თაყვანისმცემლები. დიდი შაბათილებების ხოში იმყოფები. ჰარალდ მიულერის სპექტაკლი იყო, ითამაშა ტყიბულის მუნიციპალიტურმა თეატრმა და ძალიან მაღალ დონეზე შეასრულეს სახიებმა. სცენოგრაფია, მუსიკა, ყველაფერი იყო ძალიან კარგი და ზადო შრამეშდა. დიდი მადლობა ტყიბულის თეატრს. ჩვენ სიამაყით შეგვიძლია ვთქვათ, რომ მეორე წელი აღებულოთ მონაწილეობას ამ ფესტივალში. ისეთი სპექტაკლი ვაჩვენეთ მაყურებელს, რომ ცრემლები დაიღვარა. ჩვენ ადამიანებს სირად გვაუწყდება ის ამაგი, რაც მშობლებმა ჩვენს გამო გაიღეს. გავახსენოთ ადამიანებს, რომ ჩვენი ყველა ღირსება, რაც გეგაგვაჩნია, მშობლებიდან მოგდის და ხანდახან ეს გვაუწყდება და სპექტაკლი მიეძღვნა ზუსტად იმ გამოფხიზლების მომენტს, როცა ეს ფესტივალი დამთავრდება, ეს 7 ივლისს იხურება. ჩემის მოსაზრებით საპრიზო ადგილს ველოდებით აი უზარმაზარ თეატრალურ ზეიმში. ძალიან კარგი სპექტაკლი იყო, ძალიან თბილად მიიღო მაყურებელმა. რამდენადაც ჩვენ ვიცით, კომისიაც აქტოვანებული დარჩა და ალბათ გავიმარჯვებთ. თეატრალური იმერეთი 2016-ის მხარდაჭერები და დამფინანსებლები კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრო, იმერეთის სამხარეო ადმინისტრაცია და მუნიციპალიტეტები, ასევე საქართველოს თეატრალური საზოგადოება და ქუთაისის მერია არიან. მიხარია, რომ მეათე სპექტაკლი ტყიბულმა მიულერის პიესა დრამა წარმოადგინა. და უფრო მეტად მიხარია, რომ გამგებელი ბატონი რობიზონ გვენეტაძე არც ერთ სპექტაკლს თითქმის არ აცდენს და აინტერესებს. როცა ასე აინტერესებს ქალაქის ხელმძღვანელს ხელოვნება, აი იმიტომაც არის, რომ ისე იმატა დონემ, რომ მუნიციპალური თეატრიც გაგვიჩნდა, ერთი კი არა, ხუთი. სახელდებებიც ჰქონდა სხვადასხვა თეატრ სახელები, ერთს ჰიპოლიტე ხვიჭიას, მეორეს კარლო საკანდელიძის, მერე დღეს გუბერნატორის მხარში დგომით საერთაშორისო გახდა. მინდა ტყიბულს მივესალმო, ტყიბულერებს, კიდევ ერთხელ გამგებელს და საკრებულოს თავმჯდომარეს. ძალიან მიხარია, რომ კარგი და სანუკვარი პიესის დამწერი დრამატურგის მიულერის სპექტაკლს აჩვენებენ და უსურვებ წარმატებას არა მარტო ტყიბულს, ყველა დას, ვინც მონაწილეობს. ჩვენ დევნილი თეატრი ცხინვალიდან ჩასვით და ერთი საზღვარგარეთული პოლონეთიდან. ძალიან საინტერესო თემატიკა, ძალიან მნიშვნელოვანი. უნდა გაამახვილოს ჩვენმა საზოგადოებამ ყურადღება და უნდა მოვიქცეთ ისე, როგორც გვინდა, რომ ჩვენ მოგვექცნენ, როცა შევალთ ასაკში. აქედან გამომდინარე, მულოცავ დღევანდელ შემოქმედებით ჯგუფს და უსურვებ, რომ ესე აქტიურად, კარგი პიესა, კარგი თემატიკა, სცენოგრაფია იყო ძალიან მომხიბვლელი და წარმატებებს უსურვებ.
ეს არის ძალიან საინტერესო თემა, რომელიც იშვიათად იდგმება ქართულ თეატრში. ეს დრამატურგიც მინდა გითხრათ, ძალიან მიხარია, რომ ტყიბულის თეატრმა ეს განახორციელა და განახორციელა ძალიან ორიგინალურად და საინტერესოდ. მე პირადად ვფიქრობ, რომ ეს არის რეჟისორულად ძალიან გამართული და საინტერესოდ აწყობილი სპექტაკლი და განსაკუთრებით მომხიბლა სცენოგრაფიამ. ნამდვილად ძალიან საინტერესო და აღსანიშნი სცენოგრაფია, ესეთი კონცეპტუალური გადაწყვეტა იშვიათად შეხვდა ჩვენ ამ ფესტივალზე. ამ ხრივ ეს სპექტაკლი არის ნამდვილად გამორჩეული. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ჩვენ სულ რაღაც 3 წელია რაც ვარსებობთ, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ თეატრის ტექნიკური შესაძლებლობები ძალიან მწირია, თეატრის პროფესიონალური შესაძლებლობები საკმაოდ მწირია, მე ვიტყვი, რომ მადლობა უფას, რომ დღეს ჩვენ მოвахერხეთ და ღირსეულად წარდეგით. ამასთან იმასაც აღვნიშნავთ, რომ დღეს ჩვენმა სპექტაკლმა დარბაზში მოსულ მაყურებელს უქადაგა ქრისტეს მეხუთე მცნება პატივიეც მამასა და დედასა შენსა, რაითა კეთილი გეყოს შენ და დღე გრძელიყვნე ქვეყანასა ზედა. მე მიმაჩნია, რომ ყველა ადამიანი თავისი პროფესიით უნდა ადიდებდეს ჭეშმარიტებას და მიხარია, რომ მუნიციპალიტეტის თეატრი ახერხებს ემსახუროს მარადიულ კანონებს. ყველაფერი რაც გაკეთდა, ქალბატონი ლალის დამსახურებაა და მე მინდა მადლობა გადავხადო ამ ადამიანს. არამარტო ქალბატონ ლალის, მთლიანად ჩვენს კოლექტივს და შემოქმედ ჯგუფს. ორი მსახიობი ვიყავით ამ სპექტაკლში დაკავებული ძირითად მთავარ როლებზე და ცოტა გაგვიჭირდა ერთი საათი მოგვიწია დაძაბული რეჟიმში მუშაობა ამ სცენაზე. და გარდა მაგისა, სანამ სპექტაკლი დაიდგმებოდა, ჯერ მიდიოდა სამაგიდო სამუშაოები, შემდეგ სცენაზე დაახლოებით ერთი თვე რეპეტიციები და ძალიან შრომატევადი იყო. ყველას მადლობას გადავხდი, მადლობას გადავხდი ჩემ პარტნიორს ნათიას ხაბურზანიას, ნამდვილად ნიჭიერი შრომის მოყვარე გოგოა და მე მგონი რაღაცა გამომივიდა.